Ayo. Sanam dawiqdebte, jer gir chok bevri ari qbedo, nu miqureb kholod me da chota shorsats gaixede. Kulsertelad me gwer sakmosladat goma rom gabede, mara isi advilad mogigeb titkos chem tsinit ges. Khvede es feminini baji ara gangsta gamixti, imdeni tseli aure pavshvilo rat zena idgi. Chemze raghatseps robe da ukeri ro gaktaghebuli, gawiqdeba sheni tsona bekebi magdadebuli. Hey. მე შენი ცხადი კოშმარი ვარ, მარა გვერდში თუ რა მივლი. შენი ტრეკები უშინ არსოა, როგორც ეს ლაინი. ძალიან ბევრი მინახავ, სადაც გამივლია ეგ ვერ გაივლს. შენ ტრეკებს სათაურს ურჩევ, ჩემი სახელია თვითონ ჰედლაინი. მე ქეი ვარ, თუ მომინდება რეპერი ვარ. ხოდ მომინდა მოვედი რო გინდა, თომები მანახე ცოტახარ, რომელიმე თქვენი მტერი ვარ. რა გაუძლებს ამ დებავშოთ, თითქოს ბაგა ბაღის გარი მსხველი ვარ. ზეღან თბილეული მხოვა შარვალში ვუმალავ, ისეთ ბებერი ვარ. ეი, რაღაცა რაღაცა აზრებინი იგავს ეს ბანის ხმას. ეს ლაზირაკი პატარა პატარა ჩემ ტირადო დგას. ნუ მიხვით სოდებს ღმერთი, არახარ არახარ დაგანებები თავს მარა ხალხმა. იმდენი იძახა პარაბა პარაბა რო უნდა გაცვა ჯვარს. ეი, სადაც არ უნდა გამიშვა, მე კარგს არაფერს მოგიტან. ამ ბეთლით ყველა პათოლოგიურ სურვილს მოვიკლავ. ქვისთვის პატარა ხარ, ამიტომ კუტუს საგაჭრი ასე უკუტო დაგდგან ბეთლებზე და თვალწი კუმირს მოგიკლავ. ბიჭო მე გიჟივა, ამის და სამალად ვიყენებ ჰიპოს. ხო და რა გიყო, ჯერ მოგიგოდა ამერე შენი სახელის მანა მოიღო. თუდი და რაკნას, რომ ბედიარ წყალობს ამ საწყალს, წყალობა იქეთ იყოს. ბიცე ვაყენე ბოლს, გოლება ადგე, გონება გიკეთებ ჰიპნოს. ხოდა სიანსი დაიწყო, დახუჭე თვალები მომენტში, შედიხარ ტრანში, წარმოიდგინე ხარ და რა ხდება ყოველდღე. ჩუპა ჩუპს, ჩიფსი კოლა, დილით სკოლა რას გაგონებს. ბანი სასწრაფოდ გამოდი ტრასი და თუ შეხვდები მან ვინმე ზეს ტაფონებს. აქ იმისთვის ვართ, რო დაგავიწყოთ მისი სახე. არც ერთი ბავშვი არ იმსახურებს იმის ნახვას, რაც შენ. ბანი, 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 სათხარ. ხალხო, ვინმე არ ხარ, სათხარ, პაციენტს კარგავთ ხალხო. ვინმე დამეხმარით, ოღონდ ვინმემ გადაარჩინოს და ვფიცავს სულს მივსემას. სასწრაფოდ კარდიოლოგს მოუსმინოს გულის ზემას. ვის მე? ხან აქვს და პულსი, მას ხან არ აქვს. ხან აქვს პულსი, მას ხან არ აქვს. დავკარგავთ ასე, მას დავკარგავთ. არ აქვს პულსი, მას აღარ აქვს. სად არის ჭირის ფალი მნახე? ძალიან მწუხარ, მაგრამ რა ზიზა, ჩვენ ყველაფერი ვცადეთ. ახლა ვილოცოთ, რომ იმ ქვეყნად სიკეთის მოხდეს ხელში. მე ქეი ვარ, კეთილი იყო შენი მობძანება ჯოჯო ხეთში. რა გეგონა, სადგან ექცეოდი შვილო, მე დემონებს აერში ვწყნავ. ერთხელ რვად ყოფნის არ ჩამოვდივარ და მსხვერპს მეორე წამები ვწვავ. რა გინდოდა, რა ბეთლია, გიწყდა გეცხოვრა, შენთვის ყოფილიყავი. მარა ვერ შეირგე, ამიტომ მე შენი აწყო ყოფილო ტყავი. ადა ეს რა ჩემი ბრალია და ჰამ შემომტენა გვამი, ანუ შემი ხმა ყოველთვის პირველია და ამ ადმა მომსეს ბანიე. დაადეგ მიკროფონი და მეტი ნუ დამაკარგინებ დროს. მე კიდია ბანი ხარ, განი თუ დონი, ანიდან ჰოემდე მოგიწყენა ფლოუ. Oh,